ეს გადაცემაში ნახავთ. Სოფლიოს კიდევ ერთი თანამედროვე დიზაინის საოცნებო სახლი. Компания Новам Соплио брендис Инкос сарекламо რგოლები გადაიღო. Გაგაცნობთ კიდევ ერთ წარმატებულ არქიტექტორს. ვილა, რომელიც ატლანტაში, ჩატაჰუჩის მდინარის ნაპირზე მდებარეობს, საუკეთესო არქიტექტურულ და თანამედროვე ტექნოლოგიების ნიმუშად აღიარეს. ბუნებრივ სიმწვანეში განთავსებული საცხოვრებელი თქვენთვის საუკეთესო ადგილად პირველივე წუთებიდან იქცევა. ეზოში რამდენიმე შადრევან საზაფხულო ვერანდას, ტერასას, ულამაზეს აუზს და კერძო პარკს აღმოაჩენთ. ასევე თქვენს განკარგულებაშია სამი ავტოფარეხი ჩოგბურთის მოედანი და გამწვანებული ლაბირინთი. მდინარის ახლოს საკურორტო ტერიტორიაზე განთავსებული ვილა ერთდროულად ძველ და ახალ დიზაინს აერთიანებს, თუმცა დახვეწილი სტილი სახლის ყოველ დეტალში მკვეთრად იგრძნობა. თანამედროვე აქცენტები კი ძირითადად ტექნიკაზეა გადატანილი. ვილაში განთავსებულია 17 საძინებელი საკუთარი სველი წერტილებით, სპა, სრულად აღჭურვილი სპორტ დარბაზი, კინოთეატრი, სამი მისაღები და დიდი სამზარეულო. სახლის ქვედა ნაწილი დიდ სამეჯლისო დარბაზს და ღვინის ოთახს მოიცავს.
მზის ჩასვლასთან ერთად საღამოს მხატვრული განათება ირთვება, რომელიც ეზოში განთავსებულ აუს ლაბირინთსა და კორტებს სრულად ანათებს. Ვილა, რომელიც უნიკალური მცენარეების გარემოცვაში მდებარეობს, 70 მილიონი ამერიკული დოლარი ღირს. Შექმენი სამყარო შენივე ხელით. Ამ ლოზუნგით ინგკო 20 წელზე მეტია მსოფლიო ბაზარს იპყრობს. ნოვა სივრცეში ბრენდმა სატესტო პერიოდი წარმატებით გაიარა. მომხმარებლების კმაყოფილებასთან ერთად გაიზარდა ბრენდის ასორტიმენტი ქართულ ბაზარზე და დღეს ინგკოს 1000-ზე მეტი დასახელების ხელსაწყოს შეძენაა შესაძლებელი. ინგკოს პროფესიონალი და დამხმარე ხელსაწყოები მსოფლიოს ყველა ქვეყანაშია წარმოდგენილი. დახვეწილი დიზაინი, უმაღლესი ხარისხი და მისაღები ფასები. ინგკოს პროდუქციის შეძენა მთელ საქართველოსია შესაძლებელი. ინგკოს შექმნა ჩვენს მომხმარებლებს შეუძლია მთელ საქართველოს მასშტაბით. ახლა კი მოკლედ ვიამბობთ ინგკოს ახალი გოლების შესახებ, რომელიც შესაძლოა ბევრ ჩვენს მომხმარებელს არ ეგონოს, რომ ქართულ რეალობაშია გადაღებული. სიმართლე გითხრათ, გავრისკეთ, როდესაც ქართველი ქალის სახეები გამოვიყენებთ გოლების გადაღებისას. წარმოგიდგენთ დღევანდელ რუბრიკაში ინგკოს გადაღების პროცესს. პროცესი, რა თქმა უნდა, რთული იყო, თუმცა ხელსაწყოები იმდენად მოსახერხებელი იყო, რომ გოგონებმა, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს გოლების გადაღებისას, მარტივად შეძლეს მოეხმარათ ინგკოს ინდუსტრიული ხელსაწყოები, რომლებიც შექმნილია, რომ შევქმნათ სამყარო ჩვენივე ხელით. როგორ გინდა ესე ხოგინ? აა, გაიცაიებს. არა, არის ჩამოკო. ბრენდის წარმომადგენლებმა უკვე მეორედ დართეს ნება ინგკოს ოფიციალურ წარმომადგენელ საქართველოში, კომპანია ნოვას გადაეღო სარეკლამო რგოლები, რომლებიც, რა თქმა უნდა, ხელს ბრენდის პოპულარობას შეუწყობს. ამჯერად ინგკოს ხელსაწყოებს მშვენიერი ქართველი მანდილოსნები წარმოადგენენ. გადაღების პროცესში გოგონებმა ხელსაწყოები მარტივად მოირგეს. გადაღების პროცესი სპეციალურად თქვენთვის გადამღებმა ჯგუფმა კონტაქტმა მოამზადა. ხუთი ხელსაწყო და ხუთი ვიდეო რგოლი ექსკლუზიურად უძრავი ქონების მაყურებლისთვის ინგკოს რგოლების სკოლაში. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინგკო. შექმენის სამყარო შენივე ხელით. განსხვავებული დიზაინი, მყუდრო გარემო, ჩრდილებით თამაში და მომავლის სამშენებლო მასალები. ეს ის არასრული ჩამონათვალია, რაც არქიტექტორისა და ინტერიერის დიზაინერის სოფია ხოჯავას სახელს უკავშირდება. გავიზარდე არქიტექტორების ოჯახში. მამაჩემი არქიტექტორი და დედაჩემი არქიტექტორი, ოღონდ მამაჩემმა უშუალოდ გიზია იყო და მთელი ცხოვრება კომპანია დააფუძნა და მთელი ცხოვრება კურირებდა მშენებლობებს და არქიტექტორად ვარ მუშაობდა. დედაჩემი კიდე ლანდშაფტზე გადაერთო. შესაბამისად, ბავშვობიდან რემონტი, არქიტექტურა, პრარაბი, ჩემ ოჯახში ჩვეულებრივი რეჟიმში იყო და მესმოდა და ძალიან მაინტერესებდა და ვიხიბლებოდი ამ ყველაფრით. როგორ შეიძლებოდა საერთოდ ცარიელ ადგილას და ადგილზე რაღაც შეგექმნა და დაგეპროექტებინა და პლუს იმ სივრცეში აღმოჩენილიყავ. ამას რაღაც თავისებური ხედვა უნდა, ანუ მე მქონდა ისეთი იმ პერიოდისთვის ბავშვობაში ისეთი ხედვები მქონდა
და როგორც მაგალითად ნივთს რო უყურებდი, ვცდილობდი რომ ჭრილში დამენახა და ამითი ვინტერესდებოდი და მე რე ვადარებდი კარადას მაგალითად შევხედავდი, ვეცდებოდი თა რომ ჭრილში ყველაფერი აღმეკვა ჩემთვის და მე რე გამოვაღებდი და ანუ გავარტყოდი თუ არა ან როგორ დავინახავდი ამას შიგნიდან. შესაბამისად მოცულობითი ხედვა მხოლოდ შენში რომელიც 3D ვიზუალიზაცია არის და მაშინ 3D საერთოდ არ არსებობდა, როდესაც ეს ამითი მევერთებოდი, ყოველთვის მაინტერესებდა და იყო ძალიან საინტერესო. მე როდესაც უკვე გავიზარდე და არანაირი ის არ იყო რა ქვია ძალება რომ მე მანდ ამის არქიტექტორი უნდა გამოსულიყავი, ეს რაღაც თავისებურად ესე მოხდა და ცხოვრება მიგამდე მიმიყვანა რომ მაინც რაღაც ქვეცნობიერად ყველა მიცოდა რომ მაინც არქიტექტორი ვიქნებოდი. ჩავაბარე GPI-ში და დამთავრებული მაგ GPI მაგისტრატურის ჩათვლი. იმ პერიოდისთვის პარალელურად როდესაც დიპლომს ვიცავდი და მოჩერეს ჯერ კიდევ სწავლობდი, ძალიან გამიმართლა ცხოვრებაში. რა თქმა უნდა მამაჩემის დახმარებით, იმიტომ რომ ძალიან ხელი შეუწყო ამ ყველაფერს და დაიწყე კომპანია Redix-ში მუშაობა. როგორც დიზაინერი არქიტექტურის დეპარტამენტში პატარა გოგო, თან პარალელურად თავიდან რა თქმა უნდა სტაჟირებაზე ვიყავი გარკვეული პერიოდი. მე გარკვეული პერიოდი ძალიან დაბალანაზღაურებაზე და ესე 7 წლის განმავლობაში გავიზარდე კომპანია Redix-ში უკვე როგორც პროფესიონალი. პარალელურად იზრდებოდა კომპანია, ვითარდებოდა და გადაეწყო უფრო ჰორეკას ხაზ მომსახურე ჰორეკას ხაზით და გააკეთა Club 71-ი ძალიან სერიოზულ უცხო კომპანიასთან ერთად, რომლისთვისაც ჩემო მაშინ უკვე უფროსმა ბატონ ვალაშა პაპაშვილმა გამიშვა მთელი ბავარიული ქვეყნები, შვეიცარია, გერმანია, მომატარა ყველა სხვა მანახა, რაც კი შემეძლო დაწყებული mass market-იდან, ანუ დიდი სპა დაწესებულებებიდან დასრულებული ძალიან ექსკლუზიური კერძო ვილები, სადაც ერთეულები და მილიონერები ხვდებიან მარტო და მე სეგმენტაცია ყველაფერი რომ ნახე, შესაბამისად მე დავიწყე უკვე პროექტირება Club 71-ის პარალელურად შვეიცარიელებთან ერთად. პარალელურ რეჟიმში ვაკეთებდი სასტუმრო კაბადონს სიღნაღში, რომელიც ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი ობიექტია ჩემი მუშაობის პროცესიდან გამომდინარე, იმიტომ რომ მანდ მე ჩამოყალიბდი როგორც სასტუმრო ტექნოლოგი და თამამად შემიძლია ვთქვა ერთადერთი საქართველოში, იმიტომ რომ ბატონ ვალაშამ ანალოგიურად აიყვანა Sophos Hotelier ეგეთი კომპანია, რომელიც აკეთებს ატრეინინგებს კადრებს, მათ შორის არქიტექტურებსაც და თვითონ ასევე სასტუმროს მართველ კადრებს, რომელიც ატრეინინგებს და მიყავს იმ კონდიციამდე, რომ არქიტექტორმა და დიზაინერმაც იცის და ის თუ რამდენი ბალიში უნდა იდოს ლოგინზე და ყველაფერს აქვს თავის სტანდარტები. სქემატური ფუძისებური ეს ცოდნა ხო არის აი ეს რაღაც, რომელიც მასწავლა მე ერთი წლის განმავლობაში Sophos Hotel-მა და შევქმენი სასტუმრო კაბადონი ლაშას მეუღლესთან ერთად, ხათუნასთან ერთად. პარალელურად ხათუნა მასში დაიწყო უკვე ინტერიერის დიზაინზე მუშაობა და ერთად მუშაობდით ამაზე. ყველაზე აღსანიშნავი ის არის, რომ კაბადონი გახდა იმ წელსვე პირველი სასტუმრო ქალაქს გარეთ, ანუ რეგიონში, რომელიც არის პრეფერდის ჯგუფის დაქვემდებარების ქვეშ. ეს რა არის? ეს როდესაც პრეფერდის გუნდმა გადაწყვიტა, რომ ჩვენი სასტუმრო ოპერირების ქვეშ აიყვანა, ჩამოვიდა და ძალიან კაცრი შემოწმება გავიარეთ, რომ ის ყველა სტანდარტი დაწყებული ძირს დაგებული რა ფაქტურა იყო და რანაირი და როგორი ხმის იზოლაცია ქონდა დასრულებული ნებისმიერ დეტალზე, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და სრული ტესტირება ჩაიარა და იმ წელს გახდა პრეფერენციული ჯგუფის ოპერირების ქვეშ, რომელიც ერთადერთი არის საქართველოში. 7 წლის ნაყოფიერი მუშაობის შემდეგ სოფიამ გადაწყვიტა, რომ მზად იყო საკუთარი კომპანია დაეარსებინა და ასე დააფუძნა კომპანია Eleven, რომელიც ახლა იცვლება რეალურად სახელს შეუცვლა, იმიტომ რომ ცოტა რთული არის ახმადობაში და სოფი ხოჯავა ენდ არქიტექტი იქნება საბოლოო ჯამში, ახალი სახელით გამოჩნდება ცოტა ხანში ბაზარზე და უკვე ცოტა უფრო ცივილურ სახეს მიიღებს და უფრო გავიზარდე და უგაცლები დიდი ბევრი კადრები მყავს საპროექტოში. ამას მე უკვე ვაკეთებ ინდივიდუალურ დაკვეთებს, როგორც ხორეკა სექტორში, ეს რესტორნები არის სასტუმროები, ასევე ოფისებში საზღვარგარეთაც მაქვს გაკეთებული ობიექტები. ერთ-ერთი ობიექტი არის კომპანიის სინაპტიკისთვის გაკეთებული ერევანში ტექნოპარკში, უზარმაზარი ოფისი, 2000 კვადრატული ოფისი, ამერიკული კომპანია, რომელიც
აი მაგალითად ნებისმიერ ტელეფონზე touch screen-ი რო არის, გინ Apple-ისთვის და გინ Samsung-ისთვის კომპანია Synaptics-ი უზრუნველყოფს ამ ტექნოლოგიას. შესაბამისად ძალიან ცხვილი დაკვეთა იყო და ნუ ვამაყობ მე ნებისმიერი ჩემი ობიექტით, გინ საოფისო მხარეს, გინ ხორეკა მხარეს და გინ ინდივიდუალურ ბილებზე, რომელიც არაერთი დამიკეთებია. სოფია ხოჯავა დღეს წარმატებული არქიტექტორ-დიზაინერია. ამბობს, რომ მისი დიზაინი მუდმივად სტანდარტების ნგრევასა და ექსპერიმენტებს ეფუძნება. სოფიასთვის მნიშვნელოვანია, რას აღიქვამს მის მიერ შექმნილ დიზაინში ადამიანის ქვეცნობიერი. ყოველთვის ვცდილობდი და ვცდილობ, რომ ეს დოგმატური, ანუ სტანდარტიზებული ქვეცნობიერი რაღაცა ხაზი დავანგრიო და ადამიანი იმ ინტერიერში შეუშვა, რომ ეს იმ მომენტისთვის მისთვის სრულიად სხვა იყოს და პირიქით განტვირთვას ახდენდეს და მაზე ისედაც უკვე და სტრესელი ადამიანი სტრეს აღებულობდეს თქვა სამედიცინო დაწესებულებაში. ასევე სახლში, მაგალითად, კერძო სახლების კეთების დროს ან ინდივიდუალურ დაკვეთებზე რაც მომშაობდა კერძო სექტორი, მაგ დროს პირველი კითხვა რაც არის, თუ რამდენი თაობა ცხოვრობს იმ სახლში, რა ასაკობრივი ის ბარიერია და გარკვეულწილად არქიტექტორი როგორ გითხრათ, ანუ გარკვეულწილად ფსიქოლოგიც უნდა იყოს, იმიტომ რომ ის ადამიანი რა გარემოში ცხოვრობს, თქვათ ცხოვრობდა და ის გამოთაც იცვლის იმ ფარს და მას უნდა ეხა ინტერიერი და გამომჯობეს მარტო იმიტომ არ შვება ეს ამას, რომ თქვათ შეიცვალოს ადმონდებარეობა, შვება იმიტომ რომ ის სტრესული თქვათ იქაც სახში გარემოში კი ბატონო სიახლით იმას შემოაქვს ყველაფერი კარგი და საუკეთესო თავისთვის სახში და სიახლით მაქსიმალურად ინტერიერის დიზაინერმა და არქიტექტორმა ვინც დააპროექტებს ან დააგეგმარებს ამ სახლს უნდა მისცეს ხელშეწყობა რომ ამ ადამიანმა კომფორტულად იგრძნოს ამ სახლში და იგრძნოს აღიქვას მისი სასურველი ფერთა გამა. სოფია ხოჯავა პროფესიული ზრდისა და განვითარებისთვის საზღვარგარეთ ხშირად იმყოფება და ამბობს, რომ არქიტექტორ-დიზაინერისთვის სხვადასხვა ქვეყნებში გამართულ გამოფენებზე დასწრება აუცილებელია. წელი არ გადის, რომ არ წავიდე გამოფენაზე, როგორიც არის ბაუ გერმანიაში მიუნხენში, რომელიც ტარდება, ეს არის სამშენებლო გამოფენა, რომელიც არის უძლიერესი გამოფენა, სადაც შეგიძლიათ გაეცნოთ ახალ ტექნოლოგიურ ბლოკებს, აგურებს, მასალებს, ინჟინრულად გაეცნოთ ამ ყველაფერს. ეს სუფთა ინჟინრული გამოცდილება არის, ფასადის სისტემებს, შიდა ტიხრებს და ასე შემდეგ. რის შემდგომაც, სხვათა შორის ერთ-ერთი ბაუზე წასვლის შემდგომ გადავწყვიტე კონკრეტული ბლოკის ტექნოლოგია დამერგა საქართველოში და ასევე პარალელურად დავაფუძნეთ მე და ჩემმა რამოდენიმე პარტნიორმა კომპანია EcoBuild Georgia, რომელიც საწარმოებს დღეს და ერთ-ერთია საქართველოში CAP პოლისტირол ბეტონის ბლოკს. ბაუზ გარდა დავფრინავ მილანში, სალონები მობაილის გამოფენა არის ეგეთი, რომელიც არის სოფლიო ბრენდების ავეჯით გაჯერებული, არის ლუქს ხაზე ავეჯი, ანუ ეს არ არის ჩინური, ჩინურიც რამოდენიმე როგორც რომელიც ჩინეთში იწარმოება და კარგი ხარისხის არის. ანუ მე იმას გულისხმობ, რომ ნებისმიერი ხა ტელეფონი რაც ხელში გვიჭირავს, ის iPhone-ის და Samsung-იც არის ჩინეთში ნაწარმოები, მაგრამ ჩინეთი უბრალოდ მუშა ხელი არის, იქ არის კარგი ბაზარით, არის ცუდი ბაზარით. შესაბამისად იტალიაში და იტალიურ დამზადებული ავეჯიც არის და ძალიან მაღალი ხარისხის ჩინური ავეჯი. და ეს გამოფენა აბსოლუტურად ყველამ უნდა ნახოს, ვინც ინტერიერის დიზაინზე მუშაობს. წინაღმდეგ შემთხვევაში ის, რაც ჩვენთან ბაზარზე ხდება, ეს არის უბრალოდ მასხარაობა და ვერ აღიხსნათ, ეს არ არის არც ინტერიერის დიზაინი და ეს არ არის საერთოდ არაფერი, ეს არის უბრალოდ მინდა მქონდეს სკამი სახში, მეტი არაფერი. თუმცა რამბოლოდ ეს ტენდენციას ვაკვირდები ახლა გარკვეულმა კომპანიებმა, საკმაოდ ცნობადი და ბრენდები ჩამოიტანა, გააფართოვა და შემოიყვანა ავეჯის კომპანიები, თუმცა მაინც ცოტა გადმოცემა რთულად ხდება ამ ყველაფრის. ასევე განათების გამოფენებზე დავდივარ ძალიან ხშირად. ეხლა წინა წელს ვიყავი ჰონგ-კონგში განათების გამოფენაზე, რომ გამეგო თუ რა არის ჩინური დაწარმოება. და ეხლა მიფრინავ ფრანკფურტში ასევე განათების გამოფენაზე მარტში, რომ გავიგო რა არის ხარისხი. და ეს უნდა იყოს სულ სისტემატურად წელიწადში 1, 2, 3, 4, 5 გასვლა უნდა ქონდეს კაკმინიმუმ არქიტექტორს, რომ განვითარდეს და ზმზარდი იყოს.
ასევე აუცილებელია ტრეინინგები იმაში თუ როგორი ტექსტილია, რა ტექსტილია, ის ტექსტილი ამ განათებაზე რას იღებს, კოლორისტიკა არის აუცილებელი სასწავლო, რომელიც არც ადარისტავლება გბეში და არც აკადემიაში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ფერთა გამას ყველა ისწავლის საბოლოო ჯამში, მაგრამ ვაფშე სხვა მცნება არის ის, რომ ადამიანებისთვის მაგალითად ტანდემში შეერთება წითელი ხდება შავს, კი, მაგრამ მაგას ვერ გაცხდებიან, თუ არ იციან კოლორისტიკა რა და ისეთი ძალიან ისეთი აგრესიული და ძლიერი ფერებია, იმის შეხამება შეუძლიათ. თქვა და ინტერიერშიც იმიტომ შევხვდებით ხოლმე საოცარ ფერთა გამის არჩევას. ასე შეიქმნა მომავლის ბლოკი, რომელსაც საზღვარგარეთ მშენებლობებში დიდი ხანია აქტიურად გამოიყენებენ. გერმანია ვიცით, რომ ძალიან ბავარიულ მხარე არის ძალიან ცივი, სუთო ჭარბთოვლიანობა, ეს ანუ ძალიან დიდი თოვლი არის ხოლმე და ყველაზე დიდი მნიშვნელობა იმ ქვეყნებში ექცევა იმას, რომ სახლი მაქსიმალურად ეკონომიური იყოს და ეკოლოგიური. ეკონომიური იმ თვალსაზრისით, რომ მაგალითად ჩვენთან საქართველოში ზამთარში სოფელში დათოლილ სახლებს რო უყურებთ, სახურავი ყველგან თითქმის ჩამომდნარი არის. ეს იმი то хтеба, ро специальный тфоизоляция არის გაკეთებული და სახლი ძალიან ბევრ სითბოს გასცემს. გერმანიაში რო ჩახვიდეთ, უზარმაზარი თოვლის 2 მეტრიანი თოვლი ადევს სახლებს, არის ესეთი გაბუთქუნებული სახლები, ის იმიტომ რომ ყველაფერი დაცული აქვს. შესაბამისად, ადამიანი იმ ქვეყნებში და წესიერ ქვეყნებში, როდესაც ადამიანი რაღაცას აშენებს, ის იმას ითვალისწინებს, რომ ხვალ რამდენი უნდა გადაიხადოს თქო გათბობა გაგრილებაში და პლუს რამდენად ეკოლოგიური იქნება ეს ყველაფერი. პირველად ბაუზე რო წავედი გამოფენაზე მიხეში, მაშინ ვნახე კაპოლისტირულ ბეტონის ბლოკები და ძალიან ბევრი სხვადასხვანაირი ტიპის ბლოკები, მათ შორის გაზობლოკიც. და ერთ-ერთი იყო ეს კაპოლისტიროლი, რომელიც ძალიან მომეწონა და მაინტერესა და მე უკვე უშუალოდ ჩემ პარტნიორთან ერთად, რომლის ბაბუასაც ჰქონდა ბლოკის სპეციალური ფორმა დაპატენტებული, საერთო კონსესუსთან სამდე მივედით და ჩამოყალიბდა დაფუძნდა ეკობილ ჯორჯია. ეს იმიტომ რომ საქართველოში გაიზარდოს მოთხოვნა და გაიზარდოს იმის სურვილი, რომ ეკოლოგიურად სუფთა გარემოში ვიცხოვროთ და ვიცხოვროთ გაცილებით ნაკლები ხარჯით მერე წლების განმავლობაში. შენი ბლოკი ყველანაირი სტანდარტით არის უნიკალური. აბსოლუტურად ყველაფერი ჩამომაქვს გარდა ბეტონისა და წყლისა. ანუ ბეტონს ვიყიდებ 500 მარკიანს, წყალის შემოწმებული მაქსიხისტეზე და კროშკა უკვე თვითონ ეს ნაწილაკები, რისგანაც ამ ფორმულით მე ვაწარმოებ ბლოკს, ყველაფერი შემომაქვს საზღვარგარეთიდან. შესაბამისად, იმიტომ რომ ბაზარზე არ იძლევეს, საშუალებას არ არის ბაზარზე ეს განვითარებული. არის ერთი ბლოკი, რომელიც ის ქეში 20 სანტიმეტრი არის, ტოლფარდიერი, ზუსტად 2 მეტრიან ჩვეულებრივი ბლოკის ნაჩენებ შენობას. ანუ ჩემი ერთი 20 სანტიმეტრიანი ბლოკი 22 მეტრიანი ბლოკის კედელი რო აშენო, იმის თანაფარდობულია გათბობა იმაზე, რა ქვია, თვითმომედეგობაზე. ასევე ნესტგამძლიარი, რომელიც იწევს იმას, რომ ძალიან დიდი პლუსი ის არის, რომ დასავლეთში მაგალითად ეს იქნება ბათუმში და თუნდაც ბაკურიანში, გუდაურში, რომ ნესტი არ აიღოს და შიგნით მერე გაჯზე პრობლემები არ შეექმნათ ადამიანებს. ასევე ეს ის პლუსი არის, როდესაც ფასადი არ თფუნდება და არ არის აუცილებელი დათფუნებული იყოს, უბრალოდ შეიძლება ჩვეულებრივად და შეიძლება. ყველაზე დიდი პლუსი, რაც ჩვენს მიერ წარმოებულ ბლოკს აქვს, ეს არის უსუბუქესი. ჩვეულებრივი ბლოკი არის სიდიდით 20-20-40-ზე, თავისი ფუღუროებით, იწონის 17 კილოს. ჩვენ შემთხვევაში სრულტანიანი ბლოკი, რომელიც ფუღუროების გარეშე არის, ოღონს ეხა დაკვეთა ჰქონდა 20-20-60-ზე, იწონის 7 კილოს, რომელიც კონსტრუქტორებს და ასევე მშენებლებსაც კონსტრუქციის დათვლის დროს გაუიაფებს, გაუნახევრებს ხარჯს რეალურად კონსტრუქციის დროს და საძირკველი აღარ იქნება ისეთი სერიოზული მოსაწყობი, ვიდრე იყო აქამდე, იმიტომ რომ თვითონ შენობა ნაგებობა იქნება ძალიან სუბუქი. შესაბამისად, ბლოკი, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ, არის ძალიან სუბუქი. ეს უბრალოდ ყვავილი ჩავარგე, რომელიც მეთითი ხაზგასმა არის ეკოლოგიაზე და ეკოლოგიურად სუფთა რო არის. თუ სუკულენტებს ჩარგავთ, თავისუფლად იცოცხლებენ, ეს იმიტომ რომ ნესტგამძლიარი და საყოველთაოდ შეიძლება როგორც ხედავთ გამოიყენოთ ჩვენი ბლოკი. ბლოკმა უნდა გაიაროს მრავალი სახის ტესტირება საქართველოში. ეხლა გვაქვს შეტანილი 10
ეგზემპლარი სამხარაულში, რომელიც გაიტესტება აი ამ ყველა მაჩვენებელზე, რაც მე ჩამოვთვალე და სრულყოფილი დოკუმენტი მექნება, რომ ჩემი ბლოკი მართლა ჩვენს მიერ ნაწარმოები ბლოკი მართლაც ესეთი უნიკალურია. და ასევე ამით ავრჩერდები მინდა, რომ ავიღოთ ISO სერტიფიკატი, რომელიც მომცავს საშუალებას, რომ გავიდეთ საქართველოს ფარგლებს გავცდეთ. ერთ-ერთი ჩემი უსაყვარლესი ობიექტია, ეხლა სადაც ვიმყოფებით, კომპანია Insta, რომელიც შაშან წინ დაიწყე და ერთი წელია უკვე გადმოსულები არიან, ამოფიში არიან. ჭერი ინდივიდუალურ ჩემი ნახაზით იყო გაკეთებული, დაამზადეს თურქებმა და კომპანია ArcTrade-ის მიერ იქნა მოწოდებული, როგორც შიდა შუშის ტიხრები, რომელიც მარსის არის. ეს ყველაფერი ჩამოვიტანეთ ArcTrade-ის მეშვეობით. კომპანია Insta აკეთებს ძალიან სერიოზულ დაქსელვა ელექტრონული მსგავსი დიდ მოცულობებზე მუშაობენ და ახლა დაიწყეს ლაქშერი ბრენდების სანათების ჩამოტანა აგრეთვე, რომელიც შოურუმით ცოტახანში გაიხსნება, მაგ შოურუმსაც გაჩვენებთ. კონკრეტულად აქ ის ერთგვარი ექსპერიმენტი ჩავატარეთ, ჩამოვიტანეთ ყვავილები, კი ბატონო, რომელიც რა თქმა უნდა არ გაიხარებდა, მაგრამ იყო ესეთი ტესტი და ახლა ხანს გამოფენის შემდგომ, როდესაც კომპანიამ გამიშვა ერთ-ერთ გამოფენაზე, აღმოაჩინე და ვიპოვე სპეციალური განათება, რომელიც უზრუნველყოფს ინდორ, ანუ შიდა ყვავილების მუდმივ კვებით, რომელსაც არ დაჭირდება უკვე მზის სხივები და იდეაში უნდა გაიხარო. შესაბამისად, ჩამოვიტან თუ არა ამ განათებებს, ამ ყვავილებს ხელახლა, ხო, და ეს გამწვანებები შიდა ზონაში, რომელიც ძალიან უცნაურია და ყოველთვის ხელოვნურია, მაქსიმალურად იქნება და ძალიან მინდა, რომ ეს ამან გაამართლოს ამ ყველაფერმა ექსპერიმენტია. კომპანია Insta ასევე როგორც განათებები გაყვანილობა და ქსელვა ყველაფერს უზრუნველყოფს, ასევე თანამედროვე ტექნოლოგიებს ნერგავს, როგორიც არის მაგალითად LED განათებები, რომელიც თითქმის შეუმჩნეველია და ოფისისთვის ფანტასტიკურია, ამას ორმხრივი კი ორმხრივი განათება აქვს და ჭერზე საოცარ შუქ ჩრთილებს იძლევა, რომელიც ფანტასტიკურია და ძალიან მაგრად მომწონს, რომელიც არა მარტო ოფისში შეიძლება გამოიყენო, არამედ სახლში შეიძლება, smart სისტემა Kainix-ი, რომელიც პირველად საქართველოს ბაზარზე შემოიტანა Insta, რომელიც არის აი ესეთი ყველა შეჩვეული ვარ ჩვეულებრივ ჩამრთელ ასანთებს, მაგრამ ეს არის უკვე თავისი ჭკვიანი სისტემა არის, რომელიც შეიძლება ინტერფეისით მობილურიდანაც მართო და მართო სახლიდანაც მიაბა, აბსოლუტურად მარტივად არის ნაჩვენები ნახატები, თუ ეს ბრა იქნება, შეკიდული ჭერი სანათი იქნება, თუ ჭაღი იქნება განათებული, იქნება ფენი მიბული ამაზე გამწოვი თუ რა, ნებისმიერ მართვა შეიძლება და ძალიან მიხარია, რომ მსგავს ტექნოლოგიურ წინსვლას ეს კომპანია ხელს უწყობს და მე ამის გამოყენების საშუალება მაქვს დღესდღეობით საქართველოში, არა მარტო საოფისო მხარეს, არამედ სახლებშიც ინდივიდუალურად. ახლა ვიმყოფებით შოურუმში კომპანია Instasi, რომელიც იქნება ლაქშერი ბრენდების სანათების მომარაგებაზე ორიენტირებული. ამ ტერიტორიაზე იმუშავებენ კერძო დიზაინერები უკვე მოხმარებლებთან. შესაბამისად, ეს იქნება შეკვეთით, რამოდენიმე ცალი ან ძალიან დიდი მოცულობები, მაგრამ იქნება მხოლოდ შეკვეთით განხორციელებული აქ სანათების ყიდვა. სპეციალური კონცეფცია და უმუშავო ისე, რომ დიზაინერს და მომხმარებელი დიზაინერი და მომხმარებელი შუა შოურუმში ნაწილდებოდეს, რომ ყუდრო იყოს მათთვის მუშაობა და სამუშაო გარემო და ასევე კარადები იყო შემუშავებული ისეთი სახის, რომ თითო დანაყოფზე, ანუ ყველა არის სექციური, სეგმენტალურად არის დაყოფილი, მაგალითად კონკრეტული განათების ბრენდი იქნება წარმოდგენილი ერთ აი ამ დანაყოფზე, რომელსაც უკანა მხრიდან, რა თქმა უნდა, ტექნიკურად აქვს წვდომა ელექტროობასთან და ბრა იქნება თუ რა იქნება დაკიდებული ამ სიბრტყეზე, ის იქნება უკვე ანთებული საბოლოო ჯამში და ამ ბრენდის კატალოგები იქნება მოწოდებული უშუალოდ ქვევით გარადაში. ასე რომ ნებისმიერი დიზაინერი, რომელიც იქნება გაცნობილი კომპანია Instas პროდუქციით, თავისუფლად შეძლებს აქ მოსვლას, მუშაობას და რა თქმა უნდა, დამკვეთთან ერთად ამ ყველაფრის შერჩევას საკმაოდ მყუდრო გარემოში და მუშა გარემოში. არქიტექტურისა და ინტერიერის დიზაინის გარდა სოფია ხოჯავა ექსტრემალური სპორტითაა დაკავებული. საქართველოსი დრიფტის ჩემპიონატებზე აქტიურად მონაწილეობს. როგორც სოფია ამბობს, უახლოეს მომავალში გულშემატკივრები მის ასპარეზობას საზღვარგარეთ იხილავენ. Oh,